უცხედად გეუნებით, აი დამერწმუნეთ, აი წლები გაივლის ალბათ აი ამ აიდიოტური ყოფიდან და ყველას გაგვახსენდება ის რომ იპოდრომში გიჩმა რაღაც საოცარი ფეიერვერკები მოაწყდა ეს ბოთეს ბუკეტები წაყვლენ და ცემატყებით დაშალეს ეს აქცია და აი სწორედ მისი ლოგიკური გაგზელება იყო როდესაც გიჩმა საკონსტიტუციო სასამართლოში გააპროტესტა აი ეს იდიოტობა რასაც ქვია კომენდაცია და ველოდებით აგერც ესით 9 საათამდე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს კომენდანტის საათის გაუქმების ან არ გაუქმების შესახებ და შევხედოთ თუ რა გმირაჩება ისტორიაში თუ მედროვეთ ნახოთ ფაქტი არის რომ ვიღაცა მაინც გააპროტესტა და სწორედ ერთ-ერთი შემოქმედაგანი ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი იაგო ხვიჩია მე როგორც ვიცი გირჩის რაღაც პოლიტიკური საბჭოს თუ რაღაცის იურიდიული თავმჯდომარე გახლავთ და იაგო იურისტი ხარ მართა ის არის აი გამახსენდა რომ აი ეს კონგრესმენებმა ტერმინი ახსენეს ბოროტად გამოყენების არეგზის მცდელობა იყო განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპაში მეგურისხება აი ეს ისა უნგრეთი პოლონეთი ისა ბელორუსია და ჩვენ ალბათ გვიგულისხმეს რა იმიტომ რომ ჩვენთანაც მე მგონი ბოროტად გამოიყენეს და თავად ის ფაქტი რომ იაგოს პოლიტიკურმა ჯგუფმა სარჩელი შეიტანა სასამართლოში ეს ნიშნავს რომ აპროტესტებენ ხელისუფლების მიერ ბოროტად გამოყენებას მოდით აი როგორც იურის იაგო აგვიხსენით რატომ გადაწყვიტეთ სარჩელი შეტანა და რასპირდებით ამით მოქალაქეებს გააქტიურებისკენ მოუწოდებთ მათ და უფლებების დაცვისკენ თუ რისკე მე მაგალითად ვთვლი რომ დრაკონული არის მთლიანად მთელი ეს ისა რა ქვია საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება არის დრაკონული ანტიკონსტიტუციური არის და ამის გაგრძელებას აპირებენ და ყველაზე დრამატული აქ ის არის რომ აი გადაადგილების თავისუფლებას აი რუსები ეს ოხრებიც კი გვიტოვებენ იმას საშუალებას რომ ჩვენი მოსახლეობა გადაადგილდეს გარის რაიონში ან ახალგორში და აი ამასაც კი წინააღმდეგობას უწევენ ეს ტიპები და ტრანსპორტს არ თავენ აი 22-ში იურიდიულად თავდება ეს კომენდანტის საათია თუ რაღაც დებილობა და ტრანსპორტის გარეშე ფაქტურად მაინც პარალიზებულია ქვეყანა და ეს არ არის სწორი ისეთ აი ერთადერთი პარტია აღმოჩნდა იაგოს პარტია რომელმაც დაგმო ეს ამბავი მოდი ეგ განვაზოგოთ იაგო და ხალხს ფაქტიურად შენ ახლა მოგიწევს დაუსაბუთეო რომ თქვენაც გააკეთეთ მათვის და ჟეროთკი 10% 90% უნდა მიახვეთ რომ თქვენ რომ მართლები იყავით მაშინაც და ეხლაც გითფოფეთებს აკერ 25% დაგვს გულწრფელი რო ვიყო როდესაც აი თუნდაც იმ იპოდრომზე აქციაზე მივდიოდი ან სიტყვაზე რაღაცაში რასაც ვაკეთებდით ამ პერიოდის განმავლობაში და მართლა პირველი დღიდან წინააღმდეგი ვიყავით ნებისმიერი იძულებითი ღონისძიებების რომელიც საქართველოს თავრობამ შემოიღო მე ვფიქრობდი მხოლოდ იმაზე რომ ზუსტად მესმოდა ან პროფესიულად მევალება მესმოდეს როდის ილახება ადამიანის უფლება კონსტიტუციის გარანტირებული უფლება ანუ ზოგადად ადამიანის უფლებების მიმართ და მისი დარღვევების მიმართ განსაკუთრებული მგზნობელობა მაქვს პროფესიულიც მათ შორის და გზნობ ხოლმე როცა ილახება და როდესაც სიგიჟე მოეწყო ანუ ეს სიგიჟე იყოს ანუ ეს სიგიჟე მოეწყო ამ სიგიჟეს მე მხოლოდ ქართველი ექიმების ნალაპარაკებიდან არ ვკითხულობდი ანუ ზოგადად კორონავირუსზე აი ხო ამობენ ესე რომ ჩვენ ვენდოთ ქართულ დაუჯეროთ ქართულ ექიმებს ქართულ ექიმებს რა ზონა დაუჯერო ვირუსი რომელიც შეიქმნა 5 თვის წინ რომელმა ქართულმა ექიმმა იცის რამე და რომელმა ქართულმა ექიმმა იცის უკეთესად ან Google-ის გამოყენება. აბა, ისე რა სწორი. საერთაშორისო სანდო წყაროების პოვნა და იქიდან ლაპარაკი. აღმოჩნდა რომ ვინც გველაპარაკებოდნენ, ისინი იყვნენ ჯადოქრები, ანუ რაღაც ჯადოქრობას გველაპარაკებოდნენ მათვის ცნობილ სხვა ვირუსზე. მარტო ჩვენთან არ იყო ეს, ამერიკაში ხალხი იყო რომელიც ვირუსის ვირუსოლოგები გამოიყვანეს ვითომ წინ მოლაპარაკე რომელიც შიცი სპეციალისტები იყვნენ. სინათული. ხო, რა გასაგებია ის. არავითარი კონტაქტი არ არის. რაშუაშია საერთოდ ერთმანეთთან, ხო? ამიტომ პირველი რაც იყო, რომ ჩვენ რითაც მოგვატყუეს პირველი იყო, რომ ვითომ ქართულმა ექიმებმა რაღაცა ცოდნა აქვთ, ისეთი რაღაცის შესახებ, რომელიც არასოდეს არ უსწავლიათ და არასოდეს არ წაუკითხავთ თან, უბრალოდ რაღაცა ვირუსი გაუგიათ და თქოს რომ ეს ვირუსიც ასეთი იქნება. აი ამ ვირუსს როგორ შეიძლება ვებრძოლოთ? ახალი ვერაფერი ვერ მოიფიქრეს, იმიტომ რომ აი ესეთ უახლოეს წარსულში ეგეთი სიგიჟე რაც ახლა მოაწყვეს ამათმა გამოყენებული არისო. ამიტომ ისტორიულ წარსულებში წაიღეს და წავიდნენ და თქოს რომ ისტორიულად ადამიანები ვირუსებს каранტინით ებრძოდნენ. ზღვაში გემს რო კეტავდნენ, каранტინაც მაგას რო ერქვა, ის გადმოიტანეს ახლა და კორპუსში ჩაკეტეს ხალხი. თავრობას უკიჟინეს, ანუ თან ხო არის რა ესეთი ადამიანები თავს გძნობენ დაუფასებლად. აი არ ექიმებს არ უსმენენ, ვირუსოლოგებს არ უსმენენ. უცბად გამოჩნდა რომ
თელმა ქვეყანამ დაიწყო ამათი მოსმენა იმის გამო, რომ რაღაცა მოხდა და არავინ არაფერი არ იცის თურმე და აღმოჩნდა, რომ გიჟები მმართავენ. არავინ არ აღმოჩნდა, არავინ არაფერი არ იცოდა. ანუ ზოგადად, ჩემი აზრით, ასეთ ექიმებთან, ანუ ასეთ ექიმები სასწრაფოდ მოსაშორებელია ჯანდაცვის სისტემას. ვირუსზე ამათმა რაც ადამიანებს უქნეს, ზოგადად აი ვირუსთან ბრძოლის ფარგლებში, რაზეც წავიდნენ. ან წარმოიდგინეთ, რომ სხვა დაავადების ფარგლებში რაზე წავლენ, ანუ რამე რო ხდებოდეს სხვა. ანუ ჯერ ამბობენ, რომ კუბოებს აღარ დავითვლით. მერე ამბობენ, რომ ყველას დაგვემართება ეს ვირუსი და ზოგადად ჩვენი ამოცანა არის მხოლოდ ის, რომ პალატები არ გადაგვივსოს და თან ამბობენ, რომ პალატები 1000 პაციენტის მიღების დაწვენის ის გვაქვს საშუალება და არასდროს 20-ზე მეტი არ იწვა. ისე სწორი. ხო და ანუ რისთვის მოვაწყვეთ ეს ისტერია? ისტერია იყო. ხო, ეს ისტერია რისთვის მოვაწყვეთ? ანუ თუ არ მქონდა 20-ზე მეტი პალატა, გვეთქვა, ესე გვატყუებენ, ხო? ესე კი არ მქონდა 20-ზე მეტი პალატა, მაგრამ 1000 პაციენტის მიღება შეგვიძლია რომ ამბობთ და 20-ზე რო ქვეყანას დაკეტავ პანიკისგან. ხო, პანიკი. პანიკისგან. როდესაც არაფერი არ ხდება, ანუ შენი ჯანდაცვის სისტემისთვის თუნდაც, თუ ეგ არის არგუმენტი, ჯერ არაფერი არ ხდება და ამ დროს რომ მას იწખებ, ჩემი აზრით ეს ხო მინიმუმ არაპროპორციულია. აი, პროპორციულობის ტესტი არის ესეთი, რომ როცა რამეს აკეთებს თავრობა ადამიანების უფლების შეზღუდვას რო აკეთებს, მან უნდა გაიაროს პროპორციულობის ტესტი, რაც ნიშნავს, რომ შენ არ შეიძლება ისეთი შეზღუდვა დააწესო, რომელთაც არაპროპორციულად არღვევ ადამიანის უფლებებს და რაც ამათმა გააკეთეს, აი კომენდანტის საათი, ცოლქმრის მანქანაში ერთად ჯდომის აკრძალვა, მაგალითად, ანუ ბოლნისი და მარნეული ჩავკეტეთ, იმიტომ რომ იქ ვიღაც იყო დაავადებული. თუ დაავადებული აღმოაჩინე რამე ადგილას და დაუშვათ, მიუხედავად ამ ეს სიგიჟე მგონია, მაგრამ დაუშვათ გონია, რომ მათი კარანტინში მოქცევა ან რაღაც არის რაციონალური. ადმინისტრაციულ ტერიტორიული საზღვრით ჩაკეტვა რაშუაშია. ისე რასო? ანუ რაშუაშია მარნეულის და ბოლნისის ჩაკეტვა ადმინისტრაციულად. შენ ხო თუ იმ კორპუსია, ეს კორპუსი უნდა ჩაკეტო, თუ ამ უბანშია, ის უბანი უნდა ჩაკეტო, თუ რაღაცა ქუჩაზეა, ქუჩაზე ჩაკეტო. ანუ მაგალითად, აი საზღვარზე რო ყოფილიყო, მაგალითად ბოლნისის და რომელიღაცა რაიონის საზღვარზე ყოფილიყო ეს ვირუსი. და ოღონდ ადმინისტრაციულად ის ადგილი ეკუთვნოდა ბოლნისს. მაგრამ ბოლნის ჩაკეტავდნენ მთლიანად და მეორე მხარეს, რომელსაც უფრო ახლო იყო პირობითად, სადაც შეიძლება და გავრცელებულიყო ვირუსი, იმას, იმიტომ რომ სხვა რაიონი იყო, არ ჩაკეტავდნენ. ანუ ჩვენ ხო რაღაცა აბსურდი დავიწყეთ. პოლიტიკური აბსურდი. მე ამიტომ არ იმ ექიმებზე გაბრაზებული, რომელსაც ეს იციან და ამის გამო ხმას არ იღებენ ან ხარს უჭერდნენ ამას, რომ თუ ექიმი ხარ, თუ მედიცინა გესმის, თუ ზოგადად ხო ამბობენ, რომ მე კი ამჯერა მაგნაი რაღაცების, მაგრამ ხო ამბობენ, რომ ჩვენ გვაქვს დადებული ფიცი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი რაღაც მართლა თუ სადღეგრძელო არ არის და რამეში ნარსი გააჩნია, ან ფიცს, ან ექიმის ეთიკას, ან რაღაცას, ხო უნდა გამოხვიდე და ხო უნდა თქვა, რომ ჩემმა კოლეგებმა მოაწყვეს სიგიჟე. ისინი ხალხს ხოცავენ შიმშილით. თუ ამდენი ესმით, რა თქმა უნდა, თუ ამდენი არ გესმის, რომ ამას რა მოყვება და შენი საქმე არ გგონია, რომ შენი საქმე თუ ის გონია, ექიმი ხარ და შენი საქმე გგონია, რომ ადამიანი რაღაც კონკრეტული დაავადებისგან არ გარდაიცვალოს, მაგრამ კურნალობის ეტაპზე 10ჯერ მეტი ზიანის მიყენება მიგაჩნია მორალურად, შენ ექიმი არა ხარ, ჩემი აზრით, ის ექიმი, რომელიც კურნალობს მაშინ, როდესაც კურნალობა უფრო დამაზიანებელია, ვიდრე არამკურნალობა, ექიმი არ არის. მე ეს ასე მაგ წაკითხული და ამისი მჯერა, მგონია, რომ ეს სწორი არის. ნიარ საშინელებაა, იარ ყოველ შემთხვევაში ხე ცნობილი ფაქტი არის, ნუ ტემზა როა მდინარე ლონდონში ჩამოდის, ეს უცნაური მდინარეა, ძალიან ელა მოდის და თელი ის, ნუ ეს ხაჭერ ზიმასაც, ნუ შუა საუკუნეების ევროპა ჩვეულებრივი ამბავი იყო, ექსტრემანდებს პანჯიდან ასხამდნენ. და როდესაც აი აყროლდა რა სიტუაცია და 32 გრადუსი იყო ლონდონში, თუ არასდროს 1858 წელი იყო. ხოლერა გაჩნდა და სუნით მიხვდნენ, იცით რომ ტემზა იყო და ზეთქა და ინფექციის წყარო და მიიღეს გადაწყვეტილება და ბიუჯეტიდან კოლოსალური თანხები გამოიღო და გაწმენდა დაიწყეს რით კანალიზაციაში იყო იურიდიულად, აი მათ მერე მიბაძა პარიზში, ნა მაშინ დიმა იმა ლუი ნაპოლეონი იყო ეგეთი ბიჭი, მანაც კანალიზაციის სისტემის გამართვა დაიწყო. ლოგიკური შედეგი უნდა იყოს განჟისა, რომ გააცნობიერესო სუნი მოდის ტემზიდან და ტემზაში რატო ასუნი და მიხვდნენ და ის გააკეთა 25000 კაცი ხოლერი დაიღობა იმ დღეებში. 48 წელს იყო ერთი დიდი ტალღა და თუ არ ვცდები 56 თუ 57 წელსაც. ჩვენ სახელმწიფო იმისი არის, რომ დაადგინოს მიზეზი, ესე ვთქვა, ამოძირკოს.
და აი მაშინ ახლა პირველი 2-3 დღე გასკდა ეს ამბავი შენს გეხსომება რომ იმენან ირანში იყო მაშინ აფეთკება თუ გასოს ეს თებერვალში და ირანის აი მაშინ რომ დაეკეტათ აი სანამ ეს ამბავი აგორდებოდა საერთოდ ვერ შემოვიდოდა თბილისში გადაეკეტათ აი ირანიდან და აზერბაიჯანიდან შემოსვლები და ნაკლები ის იქნებოდა ისტერიკას, ნაკლები პანიკას და ასე შემდეგ. ირანთან ერთად პარალელურად აგორდა ეს ამბავი იმაში იტალიაში და იტალია რადგან ევროკავშირის წევრია, ევრონიუსიდან დაწყებული ყველა გამოეკო მაგასა და ისტერიაში ჩავითრიეს ჩვენს ყველანი და შედეგები არ არის რა. ისტერიაში ჩათრევა არ იყო მან გასაკვირი. მან გასაკვირი იყო რომ ვერ გამოვედით ისტერიიდან. და მაგალითად აი ეკლესიის ჯინაზე იმის გამო რომ მოცველ ბრევლი არ მისულიყო იმაში ეკლესიაში თერმა ერმა მოითხოვა სახში გამოკეტვა და ამოგუკეტეს გავლელი შემცირების ის გამოვნახეს მიზეზიც აკმაოდ ეფექტურად და გარკვეული ძალების ინტერესების თავხტობა მოხდა კი და ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ გაგვიგრძელდა სიგიჟეში ცხოვრება, სიგიჟეში ცხოვრება. 10 დღე რო, საერთოდ მანქანებით სიარული რო არ შეიძლება და რა кошмари იყო ის დღეები. ჩემი აზრით ეგ უნდა გავიხსენოთ, ანუ ეს შეიძლება უნდა გავიხსენოთ, ანუ როჯერ არ დაგვიმართოთ. ესე რა სწორი ხარ, აი არ უნდა დაგვავისფეს ეს ამბავი რა. მათა არ უნდა დაგვავისფეს. თუმცა მან ჩემი აზრით პოლიტიკურ ოპოზიციასაც აქვს, ეგეც ამბობ დაგვავიწყდეს, პოლიტიკურ ოპოზიციასაც აქვს თავისი წვლილი შეტანილი საგანგებო მდგომარეობაზე მხარის დაჭერით და გონია რომ მაგ წვლილის გადააზრებაც რაღაცნაირად უნდა მოხდეს. აა ისე რა სწორი ხარ. სწორია, საინტერესო დეტალი მინდა, ხა უცბას პონდანურად გამახსენდა რა. აა ეგ გერმანიაში 20-იანი წლების ბოლოს დიდი კრიზისი რო იყო, ორი პოლიტიკური ძალა იყო რა, ნაციონალ სოციალისტები, კომუნისტები და მესამე ძალა იყო სოციალ-დემოკრატები და სოციალ-დემოკრატები ეხვეწებოდეს კომუნისტებს, რომ ერთად გავიდეთ. ხო და ნუ ისე მოხდა რომ აი 900,000 კაცი დაკარგა 22 წლის არჩევნებში უფრო ნაკლები ხმა აიღო და სოციალისტებმა და უფრო მეტი აიღეს კომუნისტებმა. ხო და აი რა მოხდა იცი აი მაშინ ეს სოციალ-დემოკრატები ადგნენ და გადაშკაფდნენ შემდგომი არჩევნები იყო 33 წლის თუ არაფერი ის იყო იანვრის ბოლო დღეები და ნაციონალ სოციალისტებს შეეკრნენ. ისტორია შეიცვალა. და ძალიან ცუდად დაუფთავდა გერმანიას ეს ისე პოლიტიკური თამაშები ცოტა ბინძური საქმეა იცით აი როდესაც რაღაცა კანონს იღებენ ან საერთოდ პარლამენტში აი ესე გუნდრუკის დაკვა და ხელისუფლებას რასაცყოს იმაზე ხელისაწევა აი ცოტა ამორალური იყო მე მაშინაც გავაპროტესტეს და ეხლაც თვლი რომ ცოტა ეშმაკობას ხაც ქონდა ადგილი რა ხო ესე იყო რასაც შენ ამბობდი რა მე ეკლესიის ესე თქვა შესუსტების მიზანი ამოძრაებდა ორ ძალას. ეკლესია მე მგონი ეკლესიის უფრო არა, უფრო მგონია რომ აი მრევლი არ მისულიყო იმაზე. ეკლესია რა კონსესუსტებს ეკლესია პირიქით გაზრდილია და ეკლესიის დასუსტებას ხო? ნუ მე ყოველ შემთხვევაში საპატრიარქოს ერთმანეთთან ჭიდაობით, არა იმის რომ ერთმანეთში ვერ დაალაგდნენ, საბოლოო ჯამში შემოიღეს თითქოს ხალხის საჩვენებლად შეზღუდვები, რითაც აი რაც შეგვიძლია ყველაფერს შრებით, რომელიც დარჩა ოღონდ შეეხო ყოველას გარდა ეკლესიისა. ახსოვს ბაბატია ბოდიშ ეკლესიებთან რომ კამერები იდგა და ჩართვები რომ იყავა ვინ მივა და ვინ ისტერიკა იყო, იდიოტური ისტერიკა იყო რა. კი თქვენი კოლეგების წვლილიც არის ფასდაუდებელი მაგ თვალსაზრისით. ჩვენ არ ვიკლავდით თავს ამ სისურველებს და ყოველ შემთხვევაში არა თქვენ ტელევიზიაზე არა, თქვენ ტელევიზია ამ შემთხვევაში თქვენ ევროპული ისტერია იყო რა. მთელი ევროპის მასშტაბით იყო ისტერია. რა ცუდი პერიოდი იყო, ხო? რომ ახსენდება ეს მარტი და აპრილი იყო кошмари. აი სიყო აი მას. ესე ფული გასახსენებელია ადამიანებისთვის საკუთარ შეცდომების მომენტი. ესე რა სწორი ხარ, აი ცუდი გასახსენებელი იქნება. ყოველ შემთხვევაში მე მგონია რომ კარგით შეიძლება აქედან ვისწავლოთ, რომ ჭკუა ვისწავლოთ და მეორეჯერ იგივე არ დავა. აი რუსების პრობლემა გვაქვს ჩვენ. აი მინდა გაგახსენოთ ხალხო, იყო ერთი გიორგი მე-12. ესეთი ის იყო პრინცი და ბოლა ის იყო მეფე საქართველოსი. სახიჭამიას ეძახდნენ მაგუბედოს. აა და იმას რა ქვია. რა ვიცი, ცუდი ისტორია იყო ეს ამბავი და წერილებს ედა პეტროგრადში, რომ პეტერბურგში ვარ. 200,000 რუბლი მომეციტო და გადავდგებიო. და ჩვენ რა გვიტირა დედა იცით მაშინ. შავი ჭირი გავრცელდა უცბად. და თბილისი იყო პარალიზებული 1795 წელს ზინვარებდა თბილისში შავი ჭირი. ზუსტად არ მახსოვს, გონე 12000 იყო მოსახლეობა თბილისისა.
ხო, აი რაღაც ესე 10 12000 იყო, აქედან 8000 იყო არა ქართველი. ხო და აი ეს შავმა ჭირმა დააქცია ბაგრატიონების დინასტია რა. აი თუნდაც ის ფაქტი რომ ერეკლე გადაასვენეს იმაში, რა ქვია ასეთი ცხოველში და ბევრი ვერ გავყვა თბილისიდან იმიშიშით რომ შავი ჭირი იყო. დასუსტებული ჩაიგდეს რუსებმა და 200 წელი გვაჭენეს მერე. ხო ვითომ არაფერი ყოფითი ეპიდემია იყო ეს შავი ჭირი, მაგრამ სახელმწიფოებრიობის დაკარგვა შეეგუა მაშინ ხალხი, ვიდრე ძალიან ცოტა ხალხი იყო გადარჩენილი ამ შავი ჭირის შემდგომ. პოტენციურად საფრთხის შემცველია აი ესეთ ასე ვთქვათ ეპიდემიურ სიტუაციებში აი დათრგუნვა ამ მოსახლეობის. დღესაც დათრგუნვის მანქანა არ მუშაობს, აი კარგად დააუკვირდით მაღაზიებში ვერ შევიდი, მავიწყდება ხოლმე ამ ნიღბის კეთება. აა, არ დაგვაჯარი მონგა, ეკეთეთ ნიღაბი. ისტერია ისევ ჩვენთან. ხალხი მეზობლები ერთმანეთს გამარჯვებას არეულებდნენ კაცო იმის გამო. ერთმანეთი ჩო ვიღაცამ ჩაუშვა, აი ეს იტალიელთან ჩამოსვა და კონტრაქტი. ისტერია ხდება, ყველა სალფეთქია და ლიფტებს ისე აჭერე ხელს. არა, ჩვენი ბრალია. აი როგორც იმ 18 საუკუნის ბოლოს ჩავაბარეთ რუსეთს საქართველო, ისე ვაბარებთ ვის, ალრიზე, მე მართა მიყვეს, ვის ვნებდებით. გახარე ეს მთავრობა, გაკოტრებული მთავრობა. არც ეხმარება, ხას არც არაფერს არ აკეთებს. მეტროს ჭერი რო ვერ გაუკეთებია და ჩამოექცა მასეთ მთავრობას. ვუთხარით რომ ჩვენ არ მივხედა, ჩვენ არ უნდა გვქონდეს უფლება მივხედოთ საკუთარ თავს. და თქვენ უნდა გვიპატრონო, ჩვენ სახლიდან გასვლის უფლებაც არ უნდა გქონდეს. აი უფლება მივეცეთ თავრობას. ეს კიდე არაუშავს, გას მეტროს იმის გაკეთებას ერთი ღამე უნდა. 708 მილიონი და მოგპარესო ბიზინა იძახთა ორი წელიწადში. ხო გახსოვს? 130 უპოვიათ. დანარჩენის ხო რაღაცა 600-მდე საწაიღეთ, 550. სად არის დაკარგული და ამის გამო ისი ყველა დასახსნელი არის და ისე უყურებენ ამას ვითომც არაფერი. ჩვენი საზოგადოების პასიურობის ბრალიც აიცი ეს ამბავი. ჩვენი ყველას დანაშაულიცაა და კრიტიკულად. ხათაშეს ერთი პირველ დღეებში ის იყო კრიტიკული ძალიან. ნიკა გვარამია და მერე ისტერიკა აუტეხეს თუ გახსოვს და ხათაშეს მაშინ პირველ დღეებში ყველა რო იმედით უყურებდნენ ამ უბედურ ექიპებს. აი ისიც მახსოვს მე გვარამიასგან რა ქვია მიმსახურეო იმას რო უნებოდა რა ქვია. კახარიას ეგეც მახსოვს, ამიტომ ისიც ამოეგო, ხო, ნუ ეგონათ რო რაღაც. ამ დროს არაფერიც არ იყო. აი მე ნიკა დასაწყისში, აპრილის დასაწყისში იმაში ვიყავი ურეკში, რელა გაკვლია ვითხრა, არ არისო რა ეს ისეთი აბავია. სხვათაშორის აი 2013 წელს ჩემთან ისაუბრა იმაზე, კორონავირუსი. ჯერ მაშინ იყო ცნობილი ესა და ამბობდა მაშინ რელა რომ ამერიკელები აღა კორონავირუსს რა ეძებენო. არ იქნება არაფერი ისეთი. მაშინ ამბობდა აგერ 7 წლის წინ. არ მოხდა ხო არაფერი ისეთი ჩვენ. 10 კაცია თუ 11-ია მონე გარდაცვლილი. ქათმის გრიპს ბევრად უფრო მეტი ყავს. სხვადასხვა ღორის გრიპს უფრო მეტი ყავს და ისა მართლა. აი რა ნიკა ისა ნიკა მეთქი კაცო ისა იაგო სიმსივისა და რამდენი ადამიანი იკვდება? 5-6000 იკვდება წელიწადში. ანუ კიბოს არა. ძალიან დიდი ციფრებია ჩვენთან. გრიპის სეზონური გრიპისგან ხდება. სეზონური გრიპისგან 350-400 ადამიანი დაახლოებით. ხო, საშინელება. არის ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ეს გაკვეთილი უნდა იყოს რა, მართალი ხარ შენა რომ აი არ ვენდოთ ესები. ამიცე პრევენციისთვის მართა კარგი გააკეთეთ თქვენ და თუ კი ამას კარგად გააცნობიერებთ ხალხო, კარგი საქმე გააკეთა გერჩმა რომ საკონსტიტუციოში უჩივლა ამათ იდიოტურ ვიმას კომენდანტის საქმეს. და ამის ზედა ნახევარი არის და ისე აი როგორ ფიქრობა, როდისთვის დამთავრდება იქ რა ინფორმაციები? არა, არაფერი ინფორმაცია. ახლა როგორც ანუ ბოლო ინფორმაცია რაც მაქვს არის ის, რომ დასკვნითი სიტყვები იქნება, რაც ნიშნავს, რომ პროცესი მორჩება. უბრალოდ გადაწყვეტილება. ოი, გადაწყვეტილებაში გადაიტანენ. არა, ხო, აი გარვის გადაწყვეტილებას დღეს შეგამოაცხადებს სასამართლო, ხვალ გამოაცხადებს. ხო, პარასკევია. შეიძლება გადაწიონ და ორ შაბათს გავა. ხო, ну, ნახოთ ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც 1 საათი იყოს, მაგრამ სასამართლოს გადაწყვეტილებამ გაუქმოს კომენდანტის საათი. სასამართლოსაც უკეთესია ეს, ზოგადად, იმიტომ რომ ჩაითვლება, რომ მან გაუქმო კომენდანტის საათი. ამიტომ ნახოთ, ახლა შეიძლება რა ექნება, თუ აი დადასტურდა ეს
საკონსტიტუციო თუ ანტიკონსტიტუციურად ცნო, მაშინ ყველა ის ჯარიმები, რაც ამ იდიოტობის გამო ხალხს აკიდეს, ის უნდა გაუქმდეს. Ну, ამას ბევრი ირიბის შედეგი შეიძლება ქონდეს გააჩნია. Ай, რა იქნება? გააჩნია რა мотиვით გააუქმებს იმასაც. მაგალითად, იგასაჩერებულია ერთ-ერთი ნაწილი, ანუ საჩივრის ერთ-ერთი ნაწილი ხება რას, რომ ქალბატონმა სალომემ რო დეკრატი გამოსცა, და გვიწყალობა თავისი ძვირფასი სამართლებრივი აქტი. ის თავრობამ პირდაპირ შეიყვანა ძალაში, ისე რომ საქართველოს პარლამენტის კურთხევა არ ქონია. არა და ამას ჭირდება ფიზიკურად პრეზიდენტის მიერ გამოცემულ დეკრეტს, ჭირდება პარლამენტის მიერ აღიარება. ეს აღიარება არ ყოფილა გარკვეულ შეზღუდვებზე. გარკვეულ დროს არ ყოფილა. თუ ამ მოტივით გააუქმა და თქვა რომ ეს იყო დარღვევა, მაშინ ავტომატურად ყველა ის შეზღუდვა, რომელიც ასეთი წესით იქნა შემოღებული, ავტომატურად ყველა გაუქმდება. ამიტომ ჩვენ არ ვიცით რა ჩაწერს იქ სასამართლო, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში გავლენა იქნება თუ მან დააკმაყოფილა სარჩელი. თუ არ დააკმაყოფილა სარჩელი, ერთადერთი რაც მოხდება ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ის როგორ ეთვინდა დაუმატო რა მაპატია ეს ჯორიკანა ისტორიისთვის. გუშინ ძალიან ისეთი დიდი თანამდებობისა და ნუ ჩინოვნიკმა კაცმა და ამერიკა და გუშინ მე აქ ვისაუბრე ამ იდიოტური მაზე კამერებზე. ამ ეს სხვა მიმართულებით ვისაუბრე და მე ეს ნუ გუშინ გავიგე ღამე გვიან ამერიკას. ამ შევჩივლე აქ ეთერში რომ სენაკიდან ზუგდიდამდე იმდენი კამერები დგას რომ აი ფაქტიურად გასწავლა არ მოგინდება რა. 40 თუ და იარო. და რას ყვები ახლა? ამერიკა კაცმა და რა მითხრა იცი? ჩვენო ის კამერები რომ ვიყიდეთო, ფანტასტიკურად ძვირი არის. ესე იგი ამ კამერას შეუძლია 67 ოპერაციის ჩატარება. დამერწმუნეთ, აი ძალიან ძლიერი ეფექტის პროგრამული უზრუნველყოფა ქონია, ფანტასტიკური და ეს უნდა დაეყენებინათ ქალაქის ძირითად ქუჩებზე. აი მაღაზიების ძარცვის საწინააღმდეგო არის და 500 მეტრამდე თუ არ ავწდებია ძალიან შორმან ახლოვებს თურმე ზუმი ქონია და თუ კი ვიღაცა ვიტრინას ამტრევს დაახლოებს და კაცში, ესე იგი პროგრამულად ინწავს რომ შეუძლია სახელის და გვარის თქვას, საცხოვრობს, რამდენი წრისა რა დანაშაული აქვს და აი 67, ესე იგი მას ესე იგი ამ კამერებს რა გქონდათ კიდე. აი თუ კი ავარიები მოხდა, რა აღარც გა პოლიციის გამოძახება იქნებოდა საჭირო, ავტომატურ რეჟიმში ცენტრალურ ოფისს უკავშირდება ამადან ქუჩაზე მოხდა ავარია და სასწრაფოდ მისახედია და ასე შემდეგ და აი ამ 67 ოპერაციიდან ერთადერთი ყველაზე დეგენერატული და დებილური არის რა, რომ დააფიქსიროს სიჩქარის გადაჭარბება. ხო და იმ ეს ყოფილა ცინა გახარიას ცინანდელი მთავრობისგან ნაყიდი და მაშინ აი კრიმინალთან ბრძოლის ეფექტურ საშუალებას ჩათვალეს ესეთ რთული პროგრამული უზრუნველყოფის კამერების ყიდვა და ძალიან ძვირი დაშდა. იგივე დგას ლონდონში. აი ეს სკრიპალების წინააღმდეგ რო ორი ტიპი დაიჭირეს. თურმე მთელს 28 მილიონი კამერა დგას ინგლისში. აი ტოტალური დევნა შეიძლებოდა ნებისმიერი ადამიანის. აი შეაგდებდი პროგრამაში სურათს და იპოვიდა რამდენიმე წამში ეს ამ ადამიანს თვის მანძილზე რამდენჯერ გაულია რომელი ქუჩა, რომელი მიწისქვეშა და მიწისქვეშა გადასასვლელებშიც არ შეეძლო ამ კამერებს ემუშავა სიგნალებშიც კი. და ესენი დაუყენებიათ კაიმეებში, რა ვქვია, ტრასებს. აი ეს ხო ბოროტი მიზნით გაკეთებულია, რომ ჯარიმები აეკრიფა და ეს რო ქონოდა, აი რეალურად დაყენებული. სხვათაშორის აი 2-3 корпуსი თუ არის შორს დაყენებულს შეეძლო 10 თუ 15 სადარბაზოს, აი ესე იგი ვინ შედის, ვინ გამოდის, აი ეს დაეფიქსირებინა და მაშინ საერთოდ იქნებოდა საჯარო კომენდანტის საათის დაწესება. ეს ვე მართავდა, აი თუ კი ვიღაცა დაუშვათ რაღაცა სისულელე გააკეთა, ამოიცნობდა ეს კამერა ამ ადამიანის ადგმდებარეობას და დაურეკავდნენ, ან მივიდოდა პოლიცია, გიბარებენ პოლიციაში და აი ეს გააკეთეს შენ და არ მოხდებოდა ეს ამდენი ინციდენტები. არ მოხდებოდა ეს გაუთხავებელი ჯარიმები. თუ არ ვსები 1000-მდე კაც 3000 ლარი ჯარიმა შეტენეს და აი ლოგიკა არ არის აი ამაში, იცი, აი თუ კი ესეთი ჭკვიანი კამერები გავს, გამოიყენე და ესე ვთქვათ კრიმინალურ საფრთხეებს აცილებ ქვეყანას. კი ადამიანის უფლებების საწინააღმდეგოც არის მიმართული ეს და გერმანიაში აგერ გუშინ ვარ ერიყვება და აკრძალეს თვალთვალი კამერებითაო, მაგრამ მიზანი დანაშაულის აღკვეთა არის, ხო? სახელმწიფოსაც და სამართლებრივი სისტემებისაც. ამ მიზნისთვის მიგეხედა და არ იქნებოდა ეს კომენდანტის საათის დანიშვნა აუცილებელი. აი ამ კუთხითაც ძალიან საინტერესოა. ამ ხელისუფლების დიდი შეცდომა იყო, რომ
ამ სისულელესთვის დახარჯეს ეს კამერები, რომელიც ძალიან ძალიან ძვირი ღირს თურმე. გამოცდილება ყველაფერი წავლობ ჩვენ, მაგრამ ესენი ძალიან ნელაითვისებენ ნოვაციებს და ძალიან ტანკად მუშაობენ რა. შენ არ ვიცი, იცი თუ არა ეგ ვაზის უბანში თუ არა ვსები თუ არ კეთეში. სუფრა რო გაუშლიათ აუტკომის დღეს თუ შობის, აღარ მახსოვს რომელი დღეს და თელი სუფრის ხალხი რო ცემა პოლიციამ და წაათრიეს და საზღაი სანახავი იყო ყოველშვიდე. კორონასთან ბრძოლის ფარგლებში. ხო, 50 კაცი ერთმანეთს ურტყამდა და კორონას ებზოდნენ. ხო, აი ხო იდიოტობა იყო. კი რა თქმა უნდა. იდიოტური წესს ცოტა მიიღებ და მოინდომების აღსრულებას ის აუცილებლად მიყვანს აბსურდამდე. ანუ კიდე კარგი რომ ზოგადად ეს აკრძალვები რაც შემოიღეს ყველაფერს არ უმუშავეთ რა ადამიანებს შიმშილით დაწყებოდნენ. ანუ სამყაროში რომ ყველგან რა წესებიც აქ შემოიღეს იმას ემუშავა, ვინ იმუშავებდა საჭმელს, ვინ გააკეთებდა საერთოდ. ანუ ყველაფერი ხო გააჩერეს სხვადასხვა ქვეყანაში კანონის დონეზე. ხაი აღარ არის, ეს 60% ოჯახებისას მანქანები ყავს. და მანქანით, ნუ ოჯახის ერთ-ერთი წევრი მაინც პროდუქცია იყიდის მით. ვისაც არ აყავს, ფეხი დადიანია. ცოტა ეს ხალხი იცი, რომ ფეხებზე გიდიან. დღეს გამოდიან და დიმიდანაა, რა ქვია, რუსთავიდან თბილისში ყოველდღე 30000 კაცი ავტობუსით ივლისო. ესეც უკაცრის გებლობაა. რუსთავიდან ჩამოვალ 30000 კაცზე ზრუნავდა. აქ 450000 კაცი ფეხი დადის. იმაზე არაფერს არ ამბობენ. პირველში და ეს აუადგენთ ტრანსპორტს. ეს 10 დღე რა უნდა აკეთოს ადამიანს? ისე ფეხით უნდა იაროს. პასუხს არ აქვცემენ, იაგო. ამიტომ უნდა შევცვალოთ ბატონ. შემოდგომაზე ეს ხალხი არ გამოგვადგნენ. ხო, ზღაჭი, 8 წელი აქვს გაგოიმებენ. კი, არ გამოგვადგნენ. ისე რა სწორი ხარ. მგონი აღარ დარჩა ხალ ადამიანი, ვინც ფიქრობს, რომ ქართულიც ხდება გამომდგარი ხელისუფლება. შეიძლება ვიღაცა ფიქრობს რომ იმათ მოსვლას ესენი ჩემო. ესე რომ არ გამოდგნე ეს ხო ფაქტია. ესე ნავდა და ბეზელნიკები და აი მე ნებისმე ახაი არ მინდა რა 1800 ლარიანს გამზე რო არ დაждდეს იუსტიციის მინისტრი. ნუ არ არის ეს ღარიბია ქვეყანა იაკო. ძალიან ღარიბია ქვეყანა და ამ იმების კეთილ მოწყობაზე 100000-ობით ლარებს ხარჯავენ კაბინეტების. ტოტალურად ღარიბი ქვეყანაა. არის შენ უყურებ თუ არა ნებისმიერ ციტას შუგზეთ მათხოვარი დაგადგება იმითან ხელის გაშვერას ესერება და ჭიშკრები. ჯერ სადავართ. სამწუხაროდ ბევრად თუ არის უგელოდება წინ. თუ ჩვენ მართლა არ დაგვეხმარნენ ძალიან მნიშვნელოვანი ინექცია ფინანსური არ ჩაასხეს ამ ქვეყანაში. მგონია რომ ძალიან დაგვერხება. წვება გული რომ ვერ ვისაუბრეთ აი ესე თქვა და აი ამ ხელისუფლების გაშიშვლების ასე თქვა ტექნოლოგიაზე ისე გას ნორიეგას დაპატიმრების წინა პერიოდს აკაურობი ასე რაც ხდება რა ეს მე მგონი იმიტომ ვიჯექით თქვენ ესე დასევდიანებულები გუში შოდი იმდენი გამოწვევები გვაქვს და მე ცოტა გაფიქვირდე ეგ რა სიხარულები ქონდა თავ ლეიბორისტების წრე პარკში. მადლობა იაგო რო გესტუმრე, დიდი მადლობა. მადლობას გიხდით რომ ეს საქმე გააკეთე და აგე 9 საათამდე საკონსტიტუციო სასამართლო ისფოთი და ჟრიამული არის და ნახოთ. შეიძლება გავიკეთ ხვალ რა მოხდება. დიდი მადლობა რომ გისმენთ. მადლობა თქვენ მოწვევით. დიდი იაგო სასიამოვნო იყო შევიზის. არა, ქვეყანა დაგიჭერთ ხარს. აი დამიჯერეთ ახალი თაობა მაინც გააცნობიეროს რომ ვიღაცა მაინც თქვენ მარტის ისენი ხართ რა მერცხლები. ანუ აი საქმე გააკეთეთ თავის დროზე. დიდი მადლობა. გემშვიდობებით მე პირადად და სხვა ჩვენ ძალიან საინტერესო საუბარი იქნება დღეს ნინო ჯანგირაშვილს მიყავს აც ნახევარზე თუ არა ვთები. ხო, ეს ყოფილი მერი იქნება თბილისისა და თოსუფაშვილი და ძალიან ბევრი საინტერესო თემები გაირჩევა აქ. მე გემშვიდობებით ხვალამდე. კარგავ ზანდებოდეთ. ხო, ხო.